ბავშვობაში ახალი წლის განწყობა სწორედ მაშინ იწყებოდა, ბებო რომ შესქელებულ რძეს ხარშავდა იდეალისთვის. მე ყველაფერი ორ ნაბიჯში ძალიან ბიუჯეტურ ფასად შევიძინე და გიზიარებთ ბებოს განსაკუთრებული იდეალის რეცეპტს. პირველ რიგში გავაკეთებ უმარტივეს კრემს, რათა დავაყოვნო ცოტა ხანი მაცივარში. ახლა კი მოვამზადოთ ფირფიტები. კვერცხისგან და შაქრისგან ვაკეთებ გოგლიმოგლს სრულ გათეთრებამდე, რომელსაც ვამატებ თაფლს, ვანილს, ნიგოს, სოდას და ფქვილს. ვზელ რბილ წებოვან ცომს, რომელსაც ვყოფ სამ ტოლ ნაწილად და ვაბრტყელებ პერგამენტის ქაღალდზე ფქვილის დახმარებით. ვაცხობ 220 გრადუსზე დაახლოებით 5-6 წუთი, როცა გამოძღვება გვერდებს შევუსწორებ, აუცილებლად დავნამავ ტკბილი ჩაის ფერით, დავკრემავ, ზემოდან მოვაყრე ჩამოჭრილი გვერდების ნაფხვენებს და დამიჯერეთ, განუმეორებელი იდეალი გვაქვს ორ ნაბიჯთან ერთად.